მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება გუსტავ კლიმტის ტარო ასე თემაზე, დემონის დამარცხება. რამდენად არის პერსპექტივა, რომ თქვენ დაამარცხოთ დემონი თქვენ ცხოვრებაში. დემონი სხვადასხვანაირი არსებობს. დემონი შეიძლება იყოს, მოკლედ დემონი რა არის? Რა არის დემონი? Ეს მართლა რქებიანი და ჩლიქებიანი კუდიანი კაცი კი არ არის. Ეს არის ის ნეგატივი, ეს არის ნეგატიური ენერგეტიკული საქანელა, ქანქარა, რომელიც გვებძვის ჩვენ, რომელიც ცდილობს ყოველთვისო თავის გზას გაგვიყენოს. Ეს შეიძლება იყოს სიძვა, შეიძლება იყოს ალკოჰოლიზმი, ნარკომანია, ქურდობა, ტოტალიზატორზე დამოკიდებულება, გაფანატება ადამიანის, უსაზღვროდ შეყვარება ადამიანის, ქალის შეყვარება, მამაკაცის შეყვარება, გესმით? Აი, პარტნიორებს შორის დიდი, ძალიან დიდი სიყვარული. ესეც დემონური შეიძლება იყოს. Ხო? Რაღაც სისუსტეა უკვე, აქ გზნობების სისუსტესთან გვაქვს საქმე, უნების ყოფობასთან გვაქვს საქმე. Ადამიანმა ისე არასოდეს არ უნდა შეიყვაროს ვინმე, რომ მას სამოძრაო ადგილი არ ქონდეს გონებაში. Მას უნდა ქონდეს სივრცე, გესმით, რომ დაიტოვოს სასარგებლო აზრებისთვის, ისე საკუთარი თავის გადარჩენისთვის უნდა მუშაობდეს გონება პირველ რიგში და არ უნდა ჩაიძიროთ არაფერში. Მოკლედ, თქვენთვის გაიშლება გუსტავ კლიმტის ეს უძვირფასესი ტარო, რომელიც სულ რაღაც ორი დღეა, რაც ჩემს ხელში ტრიალებს და აღფრთოვანებული ვარ, შეიძლება ითქვას. Ძალიან, ძალიან ღრმა ადამიანური და ძალიან ღრმა ფსიქოლოგიური მნიშვნელობით არის და ინფორმაციით დატვირთული ეს ტარო. არ ვიცი, აღფრთოვანებული ვარ პირდაპირ, სიტყვები არ მყოფნის. ჯერ მარტო შეხედეთ, როგორი სილამაზეა, ნახეთ როგორი სილამაზეა. Ეს არის ათიანის თასები. Მოკლედ დავიწყოთ. Როგორ ხედავთ თქვენ, ვინც ფიქრობს, რომ თავის ცხოვრებაში მართლაც აი ესე დემონურად არის შეპყრობილი ვიღაცის მიერ, ხო? ვნახოთ აბა, თქვენ და თქვენი დემონი. ნახოთ. Როგორ გამოიყურებით თქვენ ორივე ერთად, თქვენ და თქვენი დემონი. ეს შეიძლება ეხებოდეს როგორც ქალბატონებს, ასევე მამაკაცებს. Თქვენ და თქვენი დემონი. Როგორ მოქმედებს ის დემონი თქვენზე? Რამდენად გიყვართ თქვენ ეს დემონი? ჩაიფიქრეთ. Შეიძლება ახლა ვიღაცა ფიქრობს, რომ მიყვარს და რა ქნა, თუ გინდა დემონი დაარქვი და რაც გინდათ ის დაარქვი, მიყვარს. ჩაიფიქრეთ აქ. Და ვნახოთ აბა როგორ ჩანხართ თქვენ. Თქვენ და თქვენი დემონი. Პირველი შეკითხვა იქნება ეს, როგორ ჩანხართ თქვენ და თქვენი დემონი. ათიანის კვერთხები ჩანს. Ფრიად არასასიამოვნო გამოსახულება, მაგრამ გაჩვენოთ მაინც. ათიანის კვერთხები, ნახეთ. ათიანის კვერთხები, ეს არის სიტუაცია, როცა ადამიანი ბოლო ენერგიას ხარჯავს, ოღონდაც თავისას მიაღწიოს. ეს არის როიტყვან სამყაროს არ უყვარს რა, მოდით ასე ვთქვათ, არ უყვარს სამყაროს აი ესეთი დამოკიდებულება, რომ რაღაცას ვაფანატებთ, რომ აი ამ ენერგიებს ყველაფერს ხარჯავთ, რომ ოღონდაც მივაღწიოთ აი ამ ჩვენს დასახულ მიზანს. ხედავთ ალბათ, ხო, დამხელა ენერგიას ხარჯავს ადამიანი და თვითონ იფიტება. Და იცით, აი ამ თავისი მიზნის მიღწევაში ეს ადამიანი კარგავს უფრო მნიშვნელოვანს, უფრო ძვირფას. Და რა შეიძლება იყოს ეს ძვირფასი? Რა შეიძლება იყოს? Პირველ რიგში ალბათ ჯანმრთელობა, ხო? ჯანმრთელობა. აბა ვნახოთ შემდეგ. შემდეგი შეკითხვა იქნება ასეთი. პერსპექტივა, რასაც თქვენ კარგავთ. Перспектива, რაც თქვენ შეიძლება დაკარგოთ აი ამ თავის დევნაში. Перспектива. აქ ამოვიდა ფორტუნა, ნახეთ, ფორტუნა რა ლამაზი არგანია. ნახეთ.
Fortuna, amovida fortuna, bedis borbali. Nahoteti es bedis borbali, sait dat real deba. Fentvis, zahama tu ugurma, nahot, sait dat real deba. Aha, amodis nahet rvianis tasebi. Ai zustat, logicuri gagzeleba. Adamiani romelit, tausiklaus, ogondat miaxios tausas. Შემდეგ ამოდის ბედის ბორბალი, რომელიც ტრიალებს საწინააღმდეგო მიმართულებით და არა წაღმა. თქვენი ფიქრით ჩანს, აი ზუსტად ეს ის პერსპექტივაა, რომელიც თქვენ გაუშვით ხელიდან. გესმით? კარგავთ უფრო მნიშვნელოვანს. აი ეს არის რვიანის თასები. რვიანის თასები შეგიძლიათ დაგუგლოთ და ნახოთ, რასაც ნიშნავს. Თქვენგან გასვლა, ეს შეიძლება იყოს პარტნიორის გასვლა, შეიძლება ჯანმრთელობის დაკარგვა, შეიძლება ფინანსების დაკარგვა, მოკლედ რაღაცა ძალიან მნიშვნელოვანს კარგავს. Შეიძლება ითქვას, რომელ ტოტზედაც ზიხართ, იმ ტოტს ძალიან ისე მონდომებით, ასე ვთქვათ, ჭრით. Აი ეს არის ათიანის კვერთხები. Თითქოს კარგი უნდა იყოს, ხო, კვერთხებია და თანაც ათიანი, მაგრამ არა, აი ესეთია. Შემდეგ ნახოთ აბა. Perspectiva, ai am ponze, nahet adamieni, gorari moțenil. Rom, în perspectiva, ca uprinde pactiurat, ercat ceboda, ercat mes, stilul da, andros, meori upruniș nu lovani da carga. Abam nahot, nahot, ehla, esraris, otrianis, otrianis tasebi. Otrianis tasebi, oi, nahet. Dacargul perspectiva cu cât gas șors, da, asupra cât șori din gicnev trails, cargati avi, aia se tne irat. Cu cât gacere boli sacmi, aia perspectiva romeț gagi printat cu un helidan. Getili. N-a hot echla șemdec. Ese gif sau brop traze, demon se ho, demoni romeliț pactiurat adamien scupas, demoni pactiurat romeliț stilos, nu arțundat sta. Egreve, თავისი ნებით მიყვებიან ადამიანები მის გზას. Დემონი ნახოთ და მის გზაზე დამდგარი თქვენ. Აბა შევხედოთ ერთი ამ სიტუაციას. Გეცნობათ ეს სიტუაცია, მაპატიეს ეს ძალიან ისეთი ეროტიული გამოსახულება. Nu, nu, ეს არის ადამიანი, რომელიც თითქოს გამარჯვებულია და ტკბობაშია, იცით რა აი ამ სიამოვნებით ტკბება, რომ აი დემონის გზაზე დგას და აი დემონი, რომელიც გიყვართ თქვენ რა, აი გინდათ, გაწყობთ, მოგწონთ მასთან სიახლოვე, მასთან ჩახუტება მოგწონთ და კმაყოფილი ხართ. Ნახოთ, რას მოგიტანთ ეს დემონი. ეს დემონი თქვენ გაბედნიერებთ, თორე ეს ხო არ იქნებოდით, ხო? Გაბედნიერებთ, გესმით? Აბა ნახოთ. Რას მოგიტანთ ეს დემონი? დემონი რას მოგიტან? დემონს ვისთვის რა მოუტანია კარგი, რომ თქვენ მოგიტანოთ კარგი? ექვსიანის ხმლები ჩანს. ექვსიანის ხმლები ეს არის უკვე როგორ რაღაც, იცით რა, ხელებს ვაღაპყრობს ადამიანი და სამყაროს როვნება, ღმერთო მიშველე, მიშველე რა, ღმერთო მიშველე. Აი ნახეთ ექვსიანის ხმლები. Ეს უკვე აქ არის ადამიანი უკვე დაცლილი ენერგიებისგან, აი ამ დიდი სიამოვნებისგან და დიდი ბედნიერებისგან, დიდი გადაჭარბებული ბედნიერებაც ეს არის, რა ქვია, გამომფიტავი ხალხო. ამიტომ ზომიერება კი ბატონო, სამყაროს უყვარს ყველაფერში ზომიერება. Აი აქ თქვენ საჭიროებთ უკვე დახმარებას, ექვსიანის ხმლები, რომ ვიღაცა გამოჩნდეს ოღონდაც და გააგიყვანოთ ამ დემონის გზიდან, გესმით? Გადაგარჩინოთ. Აბა ვნახოთ ერთი რა ხდება შემდეგ, თქვენი დამხმარე ვინ ჩანს? Აი ეს პერსპექტივა, რომელიც თქვენ ხელიდან გაუშვით, აი ეხლა როგორ დაგჭირდებოდათ, მაგრამ ეხლა ხელს გიქნევთ, ასე კარგად იყავი. როცა თქვენს გვერდით იყო, მაშინ ვერ დააფასეთ და ეხლა უკვე შორს არის. ეხლა უკვე ვეღარ გეხმარებათ თქვენ. Ნახოთ თქვენი ხსნა კიდევ მეორე ვარიანტი სად არის. შვიდიანის ხმლები. Ეს სიტუაცია მოკლედ დემონიდან ასე მარტივად დახსნა არ ხდება, ჩემოკარგებო, შვიდიანის კვერთხები მოყვება ამას ენერგიას გაცლით. ენერგიის წაღება ხდება კიდევ, გესმით? Კიდევ გრძელდება ეს ენერგიის წაღება.
იმიტომ რომ ასე ადვილად ჩახსნა არ ხდება. ენერგეტიკული ვამპირი ასე ადვილად არ გადის ადამიანის ცხოვრებიდან. ის მიჩვეულია ენერგიებით ყებას. და როგორ ფიქრობთ, ის ადვილად გავა ეხლა თქვენგან? Ის გართმევთ და გართმევთ ენერგიას. შეიძლება ფიზიკურად არა, მაგრამ აზრობრივად მიაქვს. Mentalurat, tu când gepi crebat, stă mia. Să raze dat și crop, ikit mi dici ce energie. Acamodis, ozda merte, arcani. Esaris imed gatsrueba, da, amavedros, ahalic, itrebat, când schovrebași. Ertis priv ususuroba, meores priv gama dreba, da, ahlis, da, treba. Sisuste, da, sva, mothovna, da, tchovna. Vigața strout, da, hmarebas. Vnahot, aba, vnahot. Orianis tasebi, chans. Orianis tasebi, nahet. Ant kwen gadihart, anis gadis kwen gan. Moglet, an situatie bia, an pirovneba. Romelis gadis, ant kwen gadihart misgan. Moglet, akhteba, tavis, sakutai tavis, gadarchenistvis, brzola. Შეგიძლიათ რა ვიცი ჩათვალოთ რომ ერთ-ერთი აი ალბათ ეს იქნება დემონი რომელიც გეხვევათ რომ არ წახვიდე ჩემგან არ წახვიდე. Ну შეიძლება მივიღოთ დემონად როგორც თქვენი პარტნიორი მაგალითად, ან შეიძლება ავადმყოფობა, ან რაღაცა სიტუაცია. Ну გააჩნია ახლა თქვენზე როგორ რეზონირდება გესმით? Ეს არის საჯარო გაშლა. Მე არ ვიცი ახლა რა მიმართულებით წავიყვანო, იმიტომ რომ ეს რო პერსონალური გაშლა იყოს, მაშინ ჩემ შემკითხველ შევეკითხებოდი. Разве საუბრობთ ჩვენ პარტნიორზე, ჯანმრთელობაზე, საქმიანობაზე? Da, amis mihedvit mevitodi, kven vis mierhart, an ris mierhart, dat oevebuli, da, demoni zegavlenis kvesh, mokceul. Apav nahot. Demoni gehvevat, da, argishevt. Isev da isev chans rvianis tasebi. Gasla. Moglet, tkveni, toh amovida koshki. Koshkis gareshe, rogor sheilebo, da, ehla momkhtariqo es amkhela protsesi. Moglet, chemokargo. Მიმდინარე პროცესები ჩანს ასე. Თქვენ უნდა გამოხვიდეთ ამ სიტუაციიდან. დემონის ზეგავლენა. Დემონის ზეგავლენა ძალიან აშკარაა და დემონიდან თავის დაღწევაც ცოტა არ იყოს ძნელია, მაგრამ თუ დააღწევთ თავს, ოი, სამყაროსგან მერე ნახეთ რამხელა საჩუქრები გექნებათ. Რამხელა ბონუსები გექნებათ, რამხელა წარმატება გექნებათ. Თავარია თქვენ ერთი უარი თქვათ დემონზე. უარი თქვათ. Demoni ra aris isik, unebis qopoba, rats chvenshia, es aris. Khalis gaphanateba, mamakatsis gaphanateba, es aris alkoholizmi, es aris narkomania, es aris totalizatorze damokidebuleba da qvelaperi is, rats chvens suls imorchileps. Gesmit qvelaperi gadaqarbebuli qvelaperi rats gvimorchileps, es aris demonuri. Kali სიყვარული ნორმალური კიბატონო, მამაკაცის სიყვარულის ნორმალურ ფარგლებში გადასარევია და მისაღებია. Ყველაფერი ნორმალურ ფარგლებში არის მისაღები, მაგრამ გადაჭარბებული ეს არის უკვე დემონური და ეშმაკისეული. Ვნახოთ ახლა თქვენი გამარჯვება დემონზე, ხო? Ვნახოთ აბა. Თქვენი გამარჯვება, მეორე ნაწილი, ვიდეოს მეორე ნაწილი. Პირველი ნაწილი იყო რომ განვიხილეთ თქვენ როგორ ყავხართ დემონს დამონებული. Მეორე ნაწილი უკვე განთავისუფლება. Ნახოთ. Თქვენი განთავისუფლება დემონისგან, ნახოთ. ხუთიანის ხმლები ჩანს, ხუთიანის ხმლები კიდევ მოყვებათ ინერციით ეს. Რვიანის ხმლები ჩანს, რომ გიჭირთ უკვე განთავისუფლება აი ამ დემონისგან, კი ბატონო. Ეს ინერციით მოდის ეს ყველაფერი. Ნახეთ ახლა როგორ ლოგიკურად ეწყობა ყველაფერი და არომ ეს იცის. ახლა უკვე ამოვიდა იეროფანტი, ღვთისშეწევნა. Ზეციერი ძალები ერევიან ამ საქმეში. Სამყაროს ჩარევის გარეშე არაფერი არ ხდება, განსაკუთრებით განსაცდელში. განსაცდელში ყველაზე ახლოს არის სამყარო ჩვენთან. ის გვაგვირდება, ჯერ გვაგვირდება, რას ვიზავთ, აბა? აბა, რას ვიზავთ? Თუ ვერ დავახცევთ თავს, მერე მოდის ხოლმე მაშველი ძალები, ან ავანტყოფობის სახით, ან რაღაცა განსაცდელები, სხვადასხვა ვარიანტები. ნახეთ რა ჩანს, ცხრიანის მონეტები ამოვიდა, მატერიალური კეთილდღეობა.
materialuri კეთილდღეობა, anu თქვენ დააპირებთ თუ არა განთავისუფლებას am დემონისგან, ხო? Mere უკვე მოდის დახმარება სამყაროდან, იეროფანტი ამოვიდა, აგერ ცხრიანის მონეტები გამოჩნდა, მატერიალური შემწეობა. Ნახეთ, სამიანის კვერთხები, ეს არის ძალიან ისეთი წარმატებული არგანი. Ხედავთ რა ხდება, როგორ შეიცვალა არგანები, როგორ შეიცვალა ეს პალიტრა, ასე ვთქვათ, აი ამ კარტების. Samianis kvertxebi amovida, es ari zalyan didi tsarmateba, ak uke chans jansaghis sxeuli, jansaghis sulis adamiani da ara gamophituli, rogorc tsegan chanda, kho? Es aris uke adamiani, romelis dgas jamrtel jansagh gzaze. Samianis kvertxebi, gza, romelsats tkventvis moaqs tsarmateba, bedinierebi, es aris tsori gza, es aris tkveni gza. Da ise igi tavs aghtsert tken moklet ra, moklet aghtsert tken tavs. Ai am demons. Ibatona. Ai? Da, eseti. Pasohichans. Bolos amovida magi. Eshart tkven. Magi. Adamiani. Romelits uprodzlieri agmosta vidre demoni. Paktiura tkven ajobept demons. Tkveni nebiskopit. Ho? Tkveni nebiskopit ajobept. Ramnetats. Gats nobierb, tu cunoști la persoană, rats mogit anat am demon, rats mogit anat ai am gzis atstenam, da schwag zaze gadasulam, tu cunoști la persoană, gats nobierb, rat kma unda gone babaritui sau sadamians, gone baimistui sau sadamians, gone baimistui sau sadamians, gadava pasot, la peri, am gzam ramomit ana, izgza rasmomit ans, imasan megoboroba rasmomit ans, amish sikaruli rasmomit ans, cun gone bit va analizept am la persoană. Goneba ristuis a guaqs. Ori kheli, ori pekhi, ori quri, ori tvali, goneba. Moklet. Tken chankhart ak magiuri adamiani, romelis ushvelis tavis tavs. Ese igi, ekhla nakhet, shedga programa tkentvis shesanishnavi, minda gitkhrat. 4 arganisgan shemdgari programa. Ai ეს არის თქვენი პროგრამა სამომავლოდ დემონის დამარცხებას, ესე იგი ეს ვიდეო იქნება ასეთი დასათაურებით, ტაროს გაშლა, ტაროს გაშლა დემონზე გამარჯვებაზე, დემონის დამარცხებაზე და გამარჯვებაზე. Ai ესე. Ai ესეთი პროგრამა შედგა თქვენთვის, ჩემოკარგებო. Გამოხატეთ თქვენი მოწონება, შეაფასეთ ვიდეო, დალაიქეთ, მოიწონეთ. Titulul tău ni like-i umnișnulovanesia, cem tu ești, cuen tu ești, taros tu ești, taros arhist tu ești, cem tu ești, sa motivație, otro ovel tre, aiase, visa uprot cuen tan, gesa uprot, racuici, ce mi gamustile bebidan, ce mi nazre vidan, ce mi dagurve bebidan, gagiziarot, ce mi gamustile bebi, ce mi asiutcat, racmax, gamovlili, covrepași. Ის მაძლევს იმის უფლებას, ნახევარ საუკუნეს გადავწიუდი უკვე და რაღაცა მეთქმის უკვე, ხო, ჩემზე უფრო გამოუცდელი ხალხისთვის. Დიდი მადლობა, რომ მოკლედ ჩემთან ერთად იყავით, დიდი მადლობა, რომ მომყვებით დღემდე, ვინც იწერს ტაროს არხს, ვისაც გამოწერილი გაქვთ, ვინც სტუმრის სტატუსით ხართ შემოსული და ვერ გადაგიწყვეტიათ გამოიწეროთ თუ არა, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599 577 343. Vimeureb 599 577 343. Tkventvis gaishala Gustav Klimtis taro, es ulamazesi taro, romelmats es ori dghia nadivat gamabetniera. Ai ese. 599 577 343. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში შეგიძლიათ დამირეკოთ. Იქვე ჩავნიშნავთ დროს და იქვე გაიშლება ტარო თქვენთვის. თქვენ იქნებით შემგითხველი და ტაროსგან მიიღებთ პასუხებს. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Მინდა გიცურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმშეწევნა ქონოდეთ. Მომავალ შეხვედრამდე.